4,96 ინფიცირებული, ასეთია ბოლო 24 საათის მიხედვით ქვეყანაში აღრიცხული შემთხვევების რაოდენობა. ვირუსის გავრცელების მთავარი ეპიცენტრი ისევ თბილისია. Საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით, ვირუსით გარდაიცვალა კიდევ 47 პაციენტი, განიკურნა 2,946 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი კი 9.63%-ია. Ქვეყანაში ომიკრონით ინფიცირების პიკს თებერვლის დასაწყის შეელოდებიან. Მედიკოსები ვარაუდობენ, რომ ახალი შტამი მასობრივად გავრცელდება და არ არის გამორიცხული. დადასტურებული შემთხვევების დღიურმა მაჩვენებელმა საგრძნობლად გადააჭარბოს აქამდე აღრიცხულ რეკორდულ ციფრებს. მაკა აბულაძე, დღევანდელი ეპიდვითარებისა და მოსალოდნელი რისკების შესახებ. Ევან, სამწუხაროდ მედიკოსების პროგნოზები ოპტიმისტური არ არის და ეს განაპირობა სწორედ ახალმა შტამმა, რომელმაც შეცვალა სრულად დღისასრიგი და ახალი რეალობის წინაშე დაგვაყენა. ერთადერთი, რაც ახლა დანამდვილებით ვიცით, არის ის, რომ ჩვენს ქვეყანას საკმაოდ რთული პერიოდი ელოდება, სწორედ იანვრის ბოლო, თებერვლის პირველი ნახევარი. ეს იქნება რეკორდული მაჩვენებელი ინფიცირებულ შემთხვევების. წინასწარი სტატისტიკა ასეთია, რომ ველოდებით დაახლოებით 60,000 შემთხვევაც კი შეიძლება დაფიქსიროს, თუმცა ბუნებრივია ეს სრულად აღრიცხული ვერ იქნება, ვინაიდან ვიცით რომ რეალური მაჩვენებელი რომ ზუსტად შევაფასოთ აღნიშნული ციფრები, მაგალითად ის რომ დღეს 5,000-ზე მეტი შემთხვევა გვაქვს, უნდა გავამრავლოთ 4-ზე და სწორედ ამის შემდეგ უნდა ვივარაუდოთ თუ რეალურად მართლაც რამდენად მაღალია ინფიცირებულთა მაჩვენებელი. შესაბამისად ის ფაქტი რომ და ამაზე მუდმივად საუბრობენ ექიმები რომ ომიკრონს ახასიათებს მსუბუქი მიმდინარეობა სულაც არ გვაძლევს სიმშვიდის საფუძველს, ვინაიდან ის მოლოდინი რაც გვაქვს იანვრის ბოლოს თებერვლის პირველ ნახევარში აუცილებლად გაზრდის რისკებს იმისას რომ ჰოსპიტალური სექტორი გადაიტვირთოს. შესაბამისად ახლა ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ მზაობა იყოს ამ პერიოდში. რაც შეეხება გამოსავალი თუ რა არის, გამოსავალი არის ერთადერთი და ის რეკომენდაციები რომელზეც მუდმივად საუბრობენ მედიკოსები. ხაზგასმით აღინიშნა დღეს კიდევ ერთი რამ რომ ჯანდაცვის სექტორი ვერაფერს ვერ იზამს მხოლოდ თუ არ იქნება მოსახლეობის მხრიდან ხელშეწყობა. მიუხედავად იმისა, რომ შემცირებულია ჰოსპიტალიზაციის რისკი და მძიმე პაციენტების რისკი დაახლოებით 50-70%-ით, ყველა ქვეყნის მონაცემი ამას მიუთითებს დელტა ვარიანტთან მიმართებაში, მაინც თუ დიდი რაოდენობით იქნება პაციენტი, აქედან გამომდინარე მაინც პროცენტული მაჩვენებლიდან შეიძლება ბევრ ადამიანს დაშირდეს მოცულობით ერთეულებში, თუ გადავიყვანთ ჰოსპიტალიზაციის აუცილებლობა. ამიტომ ქვეყნის მზაობა, ჰოსპიტალური სექტორის მზაობა აუცილებელია. მსოფლიოს განვითარებულმა ქვეყნებმა უკვე მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მათ შორის ამერიკის ერთებული შტატების დაავადებათა კონტროლმა. აქ საუბარია უსიმპტომო პაციენტებს, რომელსაც გეგმიური ან კონტაქტების ძიების შემთხვევაში აღმოაჩნდებათ ანალიზი დადებითი და მათ სიმპტომი არ აქვთ. აი, მათ შეუმცირდათ იზოლაციის და კარანტინის პერიოდი 5 დღე. დღიური დადასტურებული მკვეთრი მატების დროს ბუნებრივია ალბათ გაიზრდება ჰოსპიტალურ სექტორზე დატვირთვა, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ძირითადი შემთხვევები იქნება შედარებით მსუბუქი, შესაძლებელი იქნება ბინაზე მართვა და პირველადი ჯანდაცვის რგოლს მეტი დატვირთვა ექნება ვიდრე ჰოსპიტალურ სექტორს. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ვაქცინირებული მოსახლეობის სრულად ვაქცინირებულზე ვსაუბრობ მხოლოდ 51%-ია ამ ეტაპზე, სავარაუდოა, რომ ჰოსპიტალურ სექტორზე ზეწოლა საერთო შემთხვევების მკვეთრი მატების ფონზე ნამდვილად მოხდეს. ახალს შეგვიწყობს, დაიცავს ყველა იმ რეგულაციას და მარტივს პირბადეს, ასევე ბუსტერ დოზები გააქტივდება, შევძლებთ დაცვას. ისე მხოლოდ ჯანდაცვის სექტორი ამას ნამდვილად ვერ მოახერხებს მოსახლეობის ხარდაჭერის გარეშე. მოსახლეობის მხარდაჭერა არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი. ბოლო 24 საათში 5,000-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევა. ყოველდღიურად ეს რიცხვი კიდევ უფრო იზრდება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ექიმების მოწოდებები ზედმიწევნით იქნას გათვალისწინებული და ამ დროს ყველაზე მთავარი იარაღი, ასე ვთქვათ, ახალ შტამთან საბრძოლოდ არის პირბადის გამოყენება და ბუსტერ დოზა, რომელიც ყველაზე ეფექტური გამოდგა ომიკრონთან ბრძოლის მიმართულებით.